ჩოგბურთელ მარია შარაპოვას 4-წლიანი დისკვალიფიკაცია ემუქრება. რუსი ჩოგბურთელი დოპინგის მიღებაში ამხილეს მსოფლიოს ყოფილ პირველ ჩოგან სინჯი ავსტრალიის ღია პირველობისთვის აუღეს და მას დადებითი შედეგი აჩვენა. შარაპოვამ უკვე მიიღო შესაბამისი წერილი ჩოგბურთის საერთაშორისო ფედერაციისგან. Უდიდესი შეცდომა დავუშვი, როდესაც აკრძალული პრეპარატების განახლებული სია მივიღე, თუმცა მას სათანადოდ არ გავეცანი. ჩემი ქომაგების დიდი არმია და ზოგადად სპორტი დავაღალატე. ის სახეობა, რომელსაც 4 წლიდან ვთამაშობ და ძალიან მიყვარს. ნამდვილად არ მინდა, რომ კარიერა ამგვარად დავასრულო. იმედი მაქვს, კიდევ ერთ შანსს მომცემენ.